Vidina Ivanishvilna zina saarchevnot opozitsiis liderebis dajeris seriebi daiqo ganzkhadeba ertiani natsionaluri mozdraobis akhalgazrduli phrtis tsevrebma gaaketes. Isini gigi ugulavas dajeras gamoekhmaurnen da opozitsiis lider solidaroba gamouchades. Mati vetkmit momkhvdari Ivanishvili zina saarchevno gegmis nazilia. Ჩვენ მოუწოდებთ ბიძინა ივანიშვილს შეწყვიტოს ეს ბინძური თამაშები, გაითვალისწინოს საერთაშორისო თანამეგობრობის და ამერიკელი კონგრესმენების წარმატება და მოემზადოს ხელისუფლებიანი გადაბარებისთვის. დანუ შეეცდება წავიდეს ქართველი ხალხის ნების წინააღმდეგ. სამშობლო ჩვენია და აუცილებლად დავასრულებთ, აუცილებლად გავათენებთ იმ საქართველოში, რომელიც თქვენ დააბნელეთ, დააცარიელეთ და დაგვაკარგინეთ. გარდა ამისა, ბრიფინგზე ასევე ისაუბრეს შეცვალეს წევრის მიხეილ გეგეშიძის დაჯარიმებაზეც, რომელიც სამ თებერვალ საპროტესტო აქციის დროს ქუთაისის მერიის წინ წარწერების გაკეთებისათვის 500 ლარით დააჯარიმეს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის განცხადებით ჯარიმის დაკისრება ახალგაზრდების დაშინების მცდელობაა და ისინი მის გადახდას არ აპირებენ. ვივართ იმის გამო, რომ ახალგაზრდებს შეგვექმნა დავინახეთ უსამართლობის შეგრძნება და გამოვედით და გამოხატეთ ჩვენი პროტესტი, მაგრამ ამ უნიათო ხელისუფლებამ იმის მაგივრად, რომ რაღაც გაეკეთებინათ სასარგებლო და ეს პროტესტი ჩაეხშო ჩვენში კარგის კეთებით, პირიქით უფრო გვაჯარიმებენ სრულიად აბსურდულად და იმდენს ვერ ხვდებიან, რომ ამათი ჯარიმებით და კიდევ უსამართლო ქმედებით უფრო მეტად, უფრო ხშირად გამოვათ. ოპოზიციის წარმომადგენლები ივანიშვილს მოუწოდებენ გაითვალისწინოს საერთაშორისო თანამეგობრობისა და ამერიკელი კონგრესმენების შეშფოთება და ხელისუფლების მშვიდობიანი გადაბარებისთვის მოემზადოს.